გამწვანების აქცია მანხათას მთაზე ღონისძიება მშენებარე ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე ხის დარგვის დღესთან დაკავშირებით გაიმართა. აქციაში გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე სიტეს კონვენციის გენერალურ მდივანთან ჯონ სკანლონთან ერთად მიიღო მონაწილეობა და ერგო 50-მდე კიპაროსის და კედარის სახეობის მერქი. ჩვენი ამოცანა არის საზოგადოების ძალიან დიდმა ნაწილმა გაითავისოს უბრალოდ ეს ფაქტორი და პატრიოტობა და სამშობლოს სიყვარული დაცული ყანწების ნაცვლად გამოიხატოს დარგულ ხეებში. დღეს ამ პროცესში გვეხმარება ჩვენი სტუმარი, ციტესის კონვენციის გენერალური მდივანი, იგივე განცდით აბსოლუტურად ისიც გავს ხეებს და ვფიქრობ, რომ ამ ხეების გახარებასთან ერთად ძალიან ბევრი ქართველი დაიწყებს და ჩაერთვება ამ პროცესში.